ვაგრძელებ WSOPC Brussels-ის main event-ის ფინალური მაგიდის ფინალურ heads-ups ვიწყებთ პრინციპში შეიძლება ითქვას. ჩიპების რაოდენობას ხედავდით თქვენ, საკმაოდ დიდი განსხვავება 130-40 big blind-ის წინააღმდეგ. ფინალური heads-up-ის ორი მონაწილე გახლდათ ორი მოთამაშე, რომელმაც გამოთიშა ბოლო მოთამაშე გარსია გალაპიანო ფინალური მაგიდიდან. რიკარდო და პიერი არიან ფინალურ heads-up-ში, რომლებიც იბრძოლებენ main event-ის ბეჭდისა და 100,000-ისათვის. მეორე ადგილოსთან შეხვდება 68,000 евро ავტომატურად. ნახოთ მათი თამაში ძალიან საინტერესოა. სტეკები არ არის თანაბარი, თუმცა არაერთხელ გვინახავს ჩვენ დაბრუნებული მოთამაშეები, რომლებიც საკმაოდ ხშირად გამხდარან გამარჯვებულები თავარი ღონისძიებების ფინალური heads-up-ის, რომელიც დაუწყიათ ძალიან უკნიდან დაბალი სტეკით 126 big blind-ი 48 big blind-ის წინააღმდეგ. ძალიან საინტერესო თამაში გველის 30,000 60,000 არის ბლაინდები, 10,000 ანტე. ჩიპებს ხედავთ ჩვენ, პოზიციებს ხედავთ, შესაბამისად იზღა დაგვრჩენია საინტერესო თამაში. შემოგთავაზონ ორივე მოთამაშემ და ვადენოთ თვალი ფინალურ heads-ups WSOPC Brussels-ის main event-ისა, რომელსაც როგორც გითხარით, ბეჭედი თამაშდება და ასევე პირველ ადგილოსანი მიიღებს 100,000 ევროს. ჯერჯერობით საინტერესო არაფერი ხდება, სტანდარტულად გაცვალეს ბლაინდები მოთამაშეებმა. ისინი ძალიან კარგად იცნობენ ერთმანეთს, არა მხოლოდ ამ ტურნირიდან, ზოგადად არაერთი ტურნირი ოქნა თამაშები, აგრეთვე თამაშს გარეთაც აქვს ურთიერთობა, ეს ადამიანები ძალიან კარგად იცნობენ ერთმანეთს. საინტერესო არის 104 big blind-ი 51 big blind-ის წინააღმდეგ, რადგან ბლაინდები გაიზარდა უკვე და შეგვიძლია ჩვენ ფინალურ heads-up-ზე გავაკეთოთ პირდაპირ ტრანსლირება და კომენტირება. ნახოთ, საინტერესოა რიკარდოს გამხსნელი რეიზი ბატონიდან, რასაც სავარაუდოდ უნდა მოყვეს პიერ მაჯის კოლი ან შემოქმედებითი უფრო მეტი აგრესია. ამ შემთხვევაში კოლი 70,000-ზე, ნახოთ ბანკი არის 280,000. ძალიან საინტერესოა რა ფლოპი იქნება. ჯერჯერობით ყველაფერი წინ არის, პრინციპში 40 big blind-ი სტეკი არითაც short stakes-საც ანუ outsiders შეუძლია ჩვეულებრივად გაზარდოს და მანევრირებადი თამაში შესთავაზოს მოწინააღმდეგეს. ვნახოთ ფლოპზე ქალი 7-იანი ამოსვლის შემდეგ რა გადაწყვეტილებას მიიღებს რიკარდო. იგი აკეთებს სიბეთს და ძალიან სწრაფადვე იღებს folds მოწინააღმდეგესგან. კიდევ ერთი პატარა ბანკი გაათამაშეს ფინალური heads-up-ის მონაწილეებმა, რომლებიც სწორედ იმ ბეჭდისთვის იბრძვიან, რომელიც მაგიდის შუაგულშია მოთავსებული. სხვათა შორის პიერ მაჯი იყო მოთამაშე, რომელიც გუშინ გადარჩა, შეიძლება ითქვას, იყო რისკის ქვეშ ქართულ მოთამაშესთან შოთა ბობოხიძესთან, რომელმაც ტუზ 9-იანით უპასუხა ტუზ 8-იანით გაკეთებულ all-ins პიერის მხრიდან და ფლეშით მოუგო ქართულ მოთამაშეს, რომ არა ის ხელი შეიძლებოდა აბსოლუტურად ყველანაირად წარმართულიყო ყველაფერი. ძალიან საინტერესოა, ჩვენ ნახეთ მაჯის მხრიდან არაერთი საინტერესო გათამაშება, ისიც ვიცით, რომ მას შეუძლია ძალიან კარგი მანევრების შესრულება, ასევე ძალიან საინტერესო ფლოუტი ნახეთ სულ რამდენიმე ხნის წინ. ახლა კი იზღა დარჩენიათ, რომ ერთმანეთზე მაქსიმალურად მეტი ინფორმაციის გამოყენებით, მაქსიმალურად ოპტიმალური თამაშით შეეცადონ იბრძოლონ ბეჭდისა და 100,000 ევროსათვის, რომელიც Brussels-ის main event-ისაა განსაზღვრული. კიდევ ერთი პატარა ბანკი, ეს ბუნებრივია, რადგან ჩვენ ვადენოთ ყველა თამაშს, ყველა გათამაშებას ხელს, შესაბამისად გვიწევს ყველა იმ დარიგების ნახვა, რომელიც შეიძლება პრეფლოპ ან პოსტფლოპ დამთავრდეს.
36 ბლაინდი 100-ის წინააღმდეგ, ახლა ჩვენ კიდევ ხედავთ კიდევ ერთხელ ხედავთ თუ როგორ აკლდება პიერ მაჯის სასტარტო ჩიპიდან რამდენიმე ბლაინდი, ახლა მას 36 ბლაინდი აქვს. ნახოთ, ბუნებრივია ყველა მოქმედება არის გამხსნელი რეიზი. არც ერთ შემთხვევაში ქოლი და ჩეკი როგორც წესი ჰეძაპში არ ხდება. ნახოთ, საინტერესოა. რამდენად სტანდარტულად დასრულდება ეს ყველაფერი და რამდენადაც წინ არის რიკარდო პიერისადმი. ასევე მარტივად თუ შეძლებს მის დამარცხებას. ერთიც შეიძლება აღვნიშნოთ ისიც, რომ პიერ მაჯის არავითარი წნეხი არ აქვს თავისი სტეკიდან გამომდინარე, იგი ძალიან თავისუფლად თამაშობს, განსხვავებით ამ თვალსაზრისით რიკარდოსგან, რომელსაც გაცილებით დიდი უპირატესობა აქვს და ერთგვარი ფსიქოლოგიური წნეხიცაა, რომ მას ალბათ მეტი აქვს საკუთარ თავთან მოთხოვნა იმისა, რომ მოიგოს აუცილებლად ეს ტურნირი, რადგან გადამწყვეტი უპირატესობა შეიძლება ითქვას, რომ აქვს ჩიპების რაოდენობის თვალსაზრისით. 130 big blind-ი 35 big blind-ის წინააღმდეგ. ნახოთ, როგორ წარიმართება ფინალური heads-up-ი. მისთვის დამახასიათებელი აგრესიულობისგან განსხვავებით, ჯერჯერობით პატარა ბანკები გვაქვს. ხოლო და flop-ზე თამაშის გარდა არ გვინახავს არც ფერნი და არც აქტიური გათამაშება არც ერთი ბოლო 10 დარიგებიდან. კიდევ დააკლდა მაჯის რამდენიმე ბლაინდი, მან წააგო კიდევ 6 big blind-ი. უკაცრავად ტექნიკური ხარვაზისათვის ვაგრძელებთ 115 big blind-ი 30-ის წინააღმდეგ. სავარაუდოდ უკვე ძალიან მალე იქნება რეიზზე სავარაუდო ფუშები, რადგან პოსტ-ფლოპ თამაში საკმაოდ უხერხული არის ამ სტეკით, განსაკუთრებით რიკარდოს მონსტრი სტეკის წინააღმდეგ. თუმცა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, არაფერი დასაკარგი პიერ მაჯის ამ გადასახედიდან არ აქვს. მან პრინციპში მაქსიმუმი იმ თვალსაზრისით, რაც ფინალურ მაგიდაზე მისი სტეკი იყო, უკვე მოახერხა, იგი თამაშობს ფინალურ heads-ups. ნახოთ, შეძლებს თუ არა მონსტრი სტეკის მქონე რიკარდო მიიყვანოს თამაში ლოგიკურ დასასრულამდე ამ თვალსაზრისით. კიდევ ერთი მცირედი გათამაშება, სადაც პრეფლოპ რეიზის შემდეგ რიკარდომ გააკეთა ქოლი და სიბეთზე დაყარა კარტი, 70,000 შეძინა და დაამატა თავის სტეკს. პიერ მაჯიმ 31 big blind-ი აქვს ახლა მას 1,900,000, 6,900,000 წინააღმდეგ. არაერთხელ გვინახავს ჩვენ შემოტრიალებული თამაშები, თუნდაც შეგვიძლია გავიხსენოთ რამდენიმე წლის წინანდელი WSOP, 2014 წლის WSOP main event-ი, რომელიც მარტინ იაკობსენის გამარჯვებით დასრულდა ვანჰოფისა და რეისნერის წინააღმდეგ, სადაც ამ უკანასკნელს 100 მილიონი ქონდა და დაახლოებით 1/4 ქონდა ამ სტეკის მარტინ იაკობსენს, მაგრამ მან მოახერხა და WSOP-ის main event-ის მთავარი ღონისძიების ყველა პოკერის მოთამაშისთვის სანუკვარი ოცნების პლატინის სამაჯურის დაპატრონება შეძლო. ლაუმინი რეიზი, ბუნებრივი, სტანდარტული, რომელზეც მოყვა სიბეთი და ამ ფლოპის შემდეგ კვლავ ეთიშება პიერ მაჯი ამ გათამაშებას. 7,100,000, 1,700,000 წინააღმდეგ, კიდევ რამდენიმე ბლაინდი დაკარგა პიერ მაჯიმ. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს და როგორ შეცვლის თამაშს პიერ მაჯი, როგორ შეძლებს შემოატრიალოს ან რას მოიფიქრებს, რა სტრატეგიით შეუძლია აქ ახლა თამაში. პრინციპში განსაკუთრებული მანევრირება მას არ შეუძლია, იქიდან გამომდინარე, რომ სტეკი საკმაოდ მცირე აქვს. ნახოთ, ჯერჯერობით ლოგიკური დასასრულისკენ მიმდინარეობს main event-ის ფინალური heads-up-ი. უახლოეს მომავალში ჩვენ გამოვავლენთ ვინ გახდება WSOP Circuit Brussels-ის main event-ის გამარჯვებული. რიკარდო მონტრომ კიდევ ერთი დარიგება მოიგო მცირედი სტეკით. Stop Voyage ეს არის ის ტურნირი, რომელსაც მასპინძლობს WSOP Circuit Brussels-ი.
კაზინო Grand Brussels Voyage და ძალიან კარგი გარემოა იმისათვის, რომ ითამაშო პოკერი და აჩვენო შენი საკუთარი უნარები, A-game-ი. ძალიან სასიხარულოა, რომ ამ ტურნირზე ქართველმა მოთამაშეებმაც საკმაოდ წარმატებულად იასპარეზეს. 37 ქართველი მოთამაშიდან 6-მა ქართულმა მოთამაშემ შეძლო და შევიდა საპრიზო ადგილებზე. აქედან 2-მა მათგანმა განსაკუთრებით კარგი შედეგი აჩვენა. ფინალურ მაგიდაზე მიიღეს მონაწილეობა. ზურაბ ბერაძემ და ალექსანდრე მაისურაძემ ფინალური მაგიდაზე ითამაშეს WSOPC Brussels-ის main event-ის. ერთი მათგანი ზურაბ ბერაძე, ზურაბი 2 გამოეთიშა ფინალურ მაგიდას მე-7 ადგილზე, ხოლო ალექსანდრე მაისურაძე იგივე სარკოცეფალოსი მე-4 ადგილზე გავიდა და მე-4 ადგილს დასჯერდა. საკმაოდ კარგი თანხები მიიღეს მათ, 12400 евро და 31000 евро. ძალიან კარგი შედეგია. უსურვოთ წარმატებები მათ. ახლა კი დაუბრუნდეთ main event-ის ფინალურ heads-ups, სადაც ჩვენ ზოგადად კარგად ორი ნაცნობი მოთამაშე უპირისპირდება ერთმანეთს და ნახოთ რა შედეგები გვექნება. მოსაუბრელია რომ რიკარდო ჩეკით თამაშობს, ასევე მოსაუბრელია ისიც რომ პიერ მანჯის იბეთს აკეთებს 125000-ის მოცულობით. ნახოთ რა კარტი ამოვა თერნზე, საკმაოდ სტრუქტურიზებული, საკმაოდ დატვირთული ბორდია, გაწყვილდა ასევე community. ნახოთ რა შეუულია პიერ მანჯის ამ გათამაშებაში და ნახოთ რა შედეგს ვანახებს რიკარდო, რომელიც ყრის კარტს ერთი სიბეთი გადაიხადა და შემდეგი ჩეკის შემდეგ რომ არ იყო არანაირი save card-ი, სავარაუდოდ აქ ძალიან ბევრი ხელი იხდიდა ერთ ბარელს, იმიტომ რომ ნებისმიერი ქალი, ნებისმიერი რვიანი სავარაუდოდ მეორე წვილიც ერთ ბარელს მინიმუმ გადაიხდიდა, შეიძლება მეტიც გადაეხარა, მაგრამ როგორც ჩანს, რიკარდომ ესე შეაფასა თავისი ხელი, რომ გადაწყვეტა დაეყარა 1,700,000 7 მილიონის წინააღმდეგ. კვლავ ძალიან დიდია განსხვავება. თუმცა ბუნებრივია. პიერ მაჯი მთელი ფინალური მაგიდის მანძილზე საკმაოდ ჭკვიანურად შეიძლება ეს საკმაოდ ეშმაკურადაც თამაშობდა და იმეც ვთქვათ, აქაც საინტერესო თამაშს აჩვენებს. ნახოთ, დაიძაბება თუ არა ფინალური heads-up-ი. პოზიციიდან რიკარდო აკეთებს სტანდარტულად რეის, გამხსნელ რეის 150000-ის მოცულობით და პიერ მაჯიც აკეთებს calls. ძალიან საინტერესოა, თერნი ორ მხრივად გაიჩეკა და შემდეგ მივერზე ამასული 6-იანის მერე დასრულდა გათამაშება. 290,000-იანი ბანკი მოიგო კიდევ რიკარდომ მეფეს სამიანში, რომელიც გაიხსნა. ნახოთ როგორ წარიმართება ფინალური heads-up-ის ეს უთანასწორო ბრძოლა, მაგრამ ამ უთანასწორო ბრძოლაში არაფერია გამორიცხული ნამდვილად. Grand Casino Brussels-ი არის მასპინძელი და ჰოსტი ამ ტურნირების, რომელიც ტარდება ბრიუსელში. ქართულ მოთამაშეთა წარმატება კი უპირველესად დამსახურება აჭარაბet.com-ის, რომელმაც უზრუნველყო და შეძლო 37 ქართველის გაგზავნა ამ ტურნირზე და ქართველი, რომელიც ტურნირთა ლიგიდან გამოუშვა ორი ქართველი მოთამაშე, ვახტანგ კარელიძე და მიხა ქორთუა. აგრეთვე ძალიან დიდი მადლობა სტრიმის უზრუნველყოფისათვის, რომ ქართულ მაყურებელს აქვს შესაძლებლობა
WSOPC Brussels-ის main event-ის ფინალურ ჰედზაპს პირდაპირ ეთერში მიანიმოს. თვალყური გიხდის ასევე ბოდის იმისათვის, რომ მცირედი ტექნიკური დაგვიანებაა ხმასა და ვიზუალს შორის, ამდენად ეს ტურნირი გადაიცემა პირდაპირ ეთერში და იმეც ვიტყავთ, რომ თქვენც აქტიურად უყურებთ, ვისაც გაინტერესებთ. მეორე წყვილში რიკარდომ კიდევ შეძლო თავისი სტეკის გაზრდა 6-იან, 10-იან, ტუზ-8-იან ბორდზე, 10-იან 4-იანი ძალიან კარგი, ნორმალური ხელია. იმ აზრით, რომ 24 ბლაინდის წინააღმდეგ ნებისმიერ ხელში შეიძლება გამხსნელი რეიზის გაკეთება. შესაბამისად რა თქმა უნდა, რიკარდომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად იცის და ბუნებრივია ცდილობს მოწინააღმდეგის ექსპლუატაციას. კვლავ ასეთი რამ იყო სმოლზე სმოლიდან მოწინააღმდეგის რეიზზე big blind-ი დაყარა პიერ მაჯიმ. ნახოთ როგორ განვითარდება არც თუ ისე დიდი პერსპექტივის მქონე ფინალური მაგიდა, რადგან ჯერჯერობით chip count-ი კიდევ უფრო იცვლება 10-იან 123 big blind 23 big blind-ის წინააღმდეგ. უბრალოდ რთულია ასეთ გათამაშებაში. უბრალოდ რთულია ასეთი ბალანსის მქონე ჩიპებით დაბრუნდე თამაშში მშვიდად. რიკარდომაც რა თქმა უნდა იცის ძალიან კარგად, რომ არ უნდა გადაიხადოს მხოლოდ იმიტომ, რომ ის ძალიან დიდი სტეკის მატარებელია, ამდენად ძალიან მშვიდად გადაყარა კარტი. ახლა ის უბალანსებს ისევე როგორც ყველა პროფესიონალი პოკერის მოთამაშე გათამაშებების დაბალანსების პრინციპში ოსტატი უნდა იყოს. ჩვენ ვხედავთ მონაწილეებს, რომლებიც ორდენალ სტრიქონზე არიან გამოსულები, ზურაბ ბერაძე, რომელიც საქართველოს სახელით ასპარეზობდა, რა თქმა უნდა, 12400 შეხვდა, ხოლო ალექსანდრე მაისურაძეს 31000 евро, ძალიან კარგი ფულადი ჯილდოებია. ნიკ ჰედერი იყო მოთამაშე, რომელიც პირველი გამოეთიშა ფინალურ მაგიდას 9250 евро შეხვდა მას. შეგიძლიათ ეწვიოთ ქართპლეიერის საიტს და ნახავთ დეტალურ ინფორმაციებს და live feeds თავიდან ბოლომდე თუ როგორ წარიმართა ეს ტურნირი, როგორ გრძნობდნენ თავს ქართველი მოთამაშეები, რა შთაბეჭდილებებით და რა გამოცდილებებით დაბრუნდებიან ისინი საქართველოში. უსურვოთ მას ყველას წარმატებები და არაერთი ასეთ დიდ ღონისძიების მონაწილეობა და არა მხოლოდ რა თქმა უნდა მასში წარმატებისა და ფულადი ჯილდოების მოგება, რაც მეტის, მით უკეთესი რა თქმა უნდა. აქვე შეგახსენებთ იმასაც, რომ ქართპლეიერის საუკეთესო მოთამაშე 2016 წლის ტურნირთა ლიგის ზურაბ ბერაძე წელს WSOPC ამერიკულ ღონისძიებაზე, SOPC ამერიკაში, ლას-ვეგასში გაემგზავრება და მიიღებს მონაწილეობას SOP 2017 წლის main event-ის ფარგლებში. იგი ითამაშებს main events და ნახოთ, იმეც ვიტოვებთ, რომ იქაც ასეთივე შეწარმატებული იქნება, ნამდვილად იქნება სენსაციაც და ამავდროულად უდიდესი სიხარული, თუ ჩვენ ვიხილეთ ზურაბ ბერაძე WSOPC main event-ის ფინალურ მაგიდასთან. ეს მართლა ზეიმი იქნება ქართული პოკერის. წარმატებები უსურვოთ მას და დაუბრუნდეთ ახლა WSOPC Brussels-ის main event-ის ფინალურ ჰედზაპს, ფინალურ მაგიდას, სადაც რიკარდოს მონსტრის სტეკი ექსპლუატირებას ცდილობს პიერ მაჯის შორტ სტეკის. უნებრივია, სტანდარტულია ასეთ მდგომარეობაში არსებული მოთამაშეები იქცევიან და თამაშობენ სწორედ ისე, როგორც თამაშობს რიკარდო და პრინციპში ის ზუსტად ისე, როგორც თამაშობს პიერ მაჯი. გადაყარა მან კარტი და 1,300,000 დარჩა სტეკი, ხოლო რიკარდოს 7,500,000 აქ ამ ეტაპისთვის. ბლაინდები კვლავ 30000, 60000, 10000 ანტე. სტანდარტული ფოთის საიზი არის მუვის გარეშე 100,000 და ნახოთ
რა მოხდება, ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ და როგორ გაათამაშებენ ამ ხელს. პიერ მაჯიმ გააკეთა გამხსნელი რეიზი და ფლოპზე არის. ნახოთ ფლოპი. ფლოპზე არის 6-იან, 5-იან, 7-იანი, აქედან 5-იან, 7-იანი აგურებია. საინტერესოა რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. all-in call-ია, ძალიან საინტერესოა. პირველი all-in call-ი გვაქვს ჩვენ. რიკარდოს აქვს ტოპ წყვილი და ნახოთ 9-7-იანით უკეთესი კიკერით პიერ მაჯი რა გადაწყვეტილებას რა შედეგს აჩვენებს. ნახოთ ძალიან საინტერესოა. რიკარდოს ჭირდება 2-იანი, სხვა შემთხვევაში იგი დატოვებს ტურნირს, ან უკვე 3-იანიც. შეძლო პიერ მაჯიმ გაორმაგება და საინტერესო ხდება უფრო გათამაშება, გაცილებით უფრო საინტერესო ხდება ტურნირი. 6,200,000 ჩამოვიდა რიკარდო და პიერ მაჯის სტეკი გაიზარდა 2,600,000-მდე. ძალიან საინტერესოა. ნახოთ როგორ გაგრძელდება ფინალური ჰედზაპი. ახლა უფრო მეტად დაიძაბება, უფრო მეტად საინტერესო იქნება, იქიდან გამომდინარე რომ სტეკი გაცილებით მეტი აქვს რიკარდოს, თუმცა გაორმაგება მოახერხა 43 big blind-მდე პიერ მაჯიმ. სტეკებს ხედავთ თქვენ, ბლაინდებსაც ნახოთ რა დინამიკა იქნება ამ თამაშში. ტურნირის ორ საუკეთესო მოთამაშეს შეგვიძლია ვთქვათ, რადგან ისინი არიან ფინალურ მაგიდაზე და არა ვინმე სხვა. რაც თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ისინი ამ თამაშში, ამ ტურნირზე აღმოჩნდნენ საუკეთესოები. არაფერი განსაკუთრებული საინტერესო, რეიზი ფოლდი. დავალოდოთ მომდევნო გათამაშებას. პრინციპში განსაკუთრებული სახლის თქმა ამ ეტაპზე არაფერს შეგვიძლია უბრალოდ ვადენოთ თვალი ყველაფერს, რაც მიმდინარეობს. შეგვიძლია გითხრათ იმის შესახებაც, რომ ქართულმა მოთამაშეებმა საკმაოდ წარმატებითი ესპარეზეს ქეშ თამაშებზეც, ბევრი მათგანი სრულად კმაყოფილი იყო, ზოგადად ქალაქით კმაყოფილნი არიან, ასევე ძალიან კმაყოფილნი იყვნენ არსებული სიტუაციით, უშუალოდ კაზინოში. ძალიან კარგი და წარმატებული მოგზაურობა აღმოჩნდა მათთვის, ასევე როგორც პოკერის თვალსაზრისით, ასევე როგორც უშუალოდ ტურისტული თვალსაზრისითაც. უსურვოთ მათ წარმატებები კიდევ ერთხელ. ყავს სტანდარტული მონაცვლეობა სტეკების, სტანდარტული მონაცვლეობა მუვების, რაც ბუნებრივია განსაკუთრებით ჰედზაპში. საინტერესო ფლოპია აგრესიის და მიუხედავად ტუს 7-იანი ქალი თერნზე. რეჟისორები შემოგთავაზებენ რივერსაც, იმედია კი რივერი არის ტუზი, ასევე და ნახოთ დასრულდა გათამაშება პიერ მაჯის გამარჯვებით. ამ ბლაინდზე
მოთამაშეები კიდევ 6 წუთს ითამაშებენ და შემდგომ 40,000, 80,000-ზე იქნება ბლაინდები, სადაც კვლავ 10,000 არის ანტე. მესამე ბეტი რიკარდოს შესრულებით, რაც იმას ნიშნავს, რომ პირველი შემთხვევა, მე მგონი, ერთ-ერთი უიშვიათესი უფრო სწორედ, რომელიც დასრულდა ტრიბეტ ფოლდით. מאוד ხშირად არის ხოლმე ტრიბეტ კოლები. 53 ბლაინდი, 102 ბლაინდის წინააღმდეგ, რიკარდო ჯერ კიდევ საკმაოდ წინ არის. ძალიან წინ არის, ვიდრე შეგვიძლია ვთქვათ. იმ შემთხვევაში თუ ახლა გავორმაგდა კიდევ ერთხელ პიერ მაჯი, მას უკვე იქნება შესაძლებლობა სრულიად თანაბარ მდგომარეობაში აღმოჩნდეს WSOPC Brussels-ის main event-ის ფინალურ ჰედზაპში და აქედან დაიწყება ყველაფერი თავიდან. რა თქმა უნდა, მოთამაშეებმა შეიძლება გაიყვენ, დააზღვიან გარკვეული თანხები ICM-ის მეშვეობით. თუმცა რა თქმა უნდა, ბეჭედზე თამაში უნებრივია მიმდინარეობს, როგორც ყოველთვის ჩვენ ვიცით, რომ არის შესაძლებლობა გაიყონ მოთამაშეებმა არსებული prize pool-დან გარკვეული ნაწილზე ითამაშონ, ან თუნდაც სრულად გაიყონ და ითამაშონ მხოლოდ პრიზზე, თასზე, ან ამ შემთხვევაში ბეჭედზე. ძალიან საინტერესოა მართლაც ვის ერგება ეს ბეჭედი. ხედავთ, ჩვენ ძალიან საინტერესოა ოლინს აკეთებს პიერ მაჯი ფლოპზევე. იქიდან გამომდინარე თუ რა ფლოპიცაა, სავარაუდოდ იგი ფიქრობს, რომ აქვე უნდა მოამთავროს თამაში. ძალიან საინტერესოა ოლინი რა ხელშია გაკეთებული, სავარაუდოდ ეს არ უნდა იყოს ტოპ წყვილი. შესაძლოა იყოს კიდეც, ნახოთ თუ გახსნის კარტს. Chip count-ი ამ ეტაპზე კიდევ უფრო შეიცვალა 86-60 ბლაინდის წინააღმდეგ, ძალიან საინტერესო და დაძაბული თამაშია. პიერ მაჯის ძალიან კარგი აღმავალი ტენდენცია აქვს. შეიძლება ითქვას, რომ იგი უშეცდო მოთამაშობს ამ ეტაპისთვის. საკმაოდ საინტერესო მოთამაშეა, გუშინ დიდი ხნის მანძილზე ვაკვირდებოდი პირადად. ძალიან კარგი სკილები და ამავდროულად ძალიან კარგი რიდი აქვს. მოწინააღმდეგის ხელის საკითხვის, რაც მოკეთ მოთამაშეს 1-2 ეხმარება.
99-57 ბლაინდის წინააღმდეგ რიკარდომ საკმაოდ დიდი სტეკი წააგო, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, უკვე ერთხელ გაორმაგდა მისი მოწინააღმდეგე მასთან, შემდგომ კიდევ რამდენიმე პატარ-პატარა ბანკები, რომელიც უკვე ძალიან დაძაბულს ხდის თამაშს, რადგან ჰედზაპის დაწყებამდე ჩიპების ბალანსი იყო 130 big blind-ი 30 big blind-ის წინააღმდეგ, ხოლო ახლა 80-60-ია. პრინციპში საკმაოდ ბევრი ჩიპის დათმობა მოუწია რიკარდოს პიერ მაჯისთან. მესამე ბეთი გვაქვს 350,000 შესრულებით და ნახოთ რიკარდო რა გაწყვეტილებას მიიღებს. მე მგონი ეს არის ქოლი, კი აშკარად ქოლია პოზიციიდან იგი თავის გამხსნელ რეიზს იცავს და მესამე ბეტზე პასუხობს პიერ მაჯის. ფლოპი საინტერესოა. შესაძლოა ყველა დარიგება აღმოჩნდეს გადამწყვეტილ, შესაძლოა ყველა დარიგება აღმოჩნდეს უკანასკნელი, რადგან საკმაოდ დაღლილები არიან მოწინააღმდეგეები, მოთამაშეები და აი ჩვენ სწორედ ამას ხედავთ, საკმაოდ დიდი მოცულობით არის ბეთი ჩეკის შემდეგ და ახლა პიერ მაჯის ჯერია, ნახოთ რა გაწყვეტილებას მიიღებს იგი და საინტერესოა მართლაც ოლინს აკეთებს იგი, ძალიან დიდი ოდენობით და ნახოთ, ძალიან საინტერესოა. ქოლი, ძალიან საინტერესოა, ოლინ ქოლი გვაქვს ჩვენ პიერ მაჯისა და რიკარდო მანტკოს შესრულებით. ვალეთ 7-იანის წინააღმდეგ ძალიან საინტერესოა ორი მხრივი სასტრიტე ხელი, ბექდორ საფლეშე, ამავდროულად ოვერით, მაგრამ ოვერი მკვდარია, ვალეთ 8-იანის წინააღმდეგ. ნახოთ შეძლებს თუ არა პიერ მაჯი გადარჩენას თუ ეს იქნება ბოლო გათამაშება და რიკარდო მანტკო მოიგებს WSOPC Brussels-ის main event. თერზე არის 9-იანი, რაც უკვე ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეგვეცვალა სრულიად ჩიპების გადანაწილება. პირიქით არის ახლა 100 big blind-ზე მეტი აქვს პიერ მაჯის და რიკარდო მანტკოს აქვს დაახლოებით 20-25 big blind-ი. ძალიან საინტერესოდ განვითარდა. ახსენეთ, რომ ყველაფერი ხდება პოკერში, ყველაფერი ხდება ფინალურ ჰედზაპში და ჩვენ საკმაოდ დრამატულად განვითარდა ჩვენთან სცენარი. შეიცვალა ლიდერით, შეიცვალა ჩიპების განაწილების სრული უმრავლესობა, ძალიან დიდი სხვაობა არის ახლა ჩიპებს შორის. 6,900,000 არის პიერ მაჯის, ხოლო რიკარდო მანტკოს სტეკი არის 1,900,000. ძირეულად შეიცვალა, შეიძლება ითქვას. ჩიპების გადანაწილება ისიც უნდა ვთქვათ, რომ საკმაოდ იღბლიანი მოთამაშე არის პიერ მაჯი, მან რამდენჯერაც არადაკომპლეტებულ ხელში გააკეთა all-in showdown-ი, იმდენჯერ დარჩა იგი წინ, იყო უკან თუ არა. ძალიან კარგია, როცა ასე წყალობს იღბალიც, პლუს ამას ოპტიმალური სწორი თამაში, ძალიან კარგი შედეგია მართლაც, როგორც ერთი ისე მეორე მოთამაშისათვის. პიერ მაჯი არის აბსოლუტური ჩიპ ლიდერი ამ ეტაპისთვის. ხოლო რობერტ მანტკოს აქვს 31 big blind-ი, უკაცრავად 25 გითხარით. 31 big blind-ი 120-ის ნაცვლად 114 big blind-ი აქვს პიერ მაჯის და ნახოთ ახლა შეძლებს თუ არა comeback-ს უკვე ნაცვლად პიერ მაჯისა რიკარდო მანტკო. ნახოთ. აბსოლუტურად შეიცვალა წესრიგი მაგიდაზე, აბსოლუტურად შეიცვალა ჩიპების რაოდენობა მოთამაშეებთან. ჩვენ ხედავთ, რომ მონსტრის ტეკი გახდა შორტ ტეკი და პირიქით. ნახოთ შეძლებს თუ არა რიკარდო
დაბრუნდეს თამაში ისე როგორც პიერ მაჯიმ მოახერხა ეს. თუმცა ძალიან რთული იქნება ცხადია. ნახოთ რა გაწოლებას მიიღებს 260,000 ბანკი, 80,000 ბეტ და კოლი არის რიკარდოს მხრიდან, რივერზე ამოდის ორიან ყვავი, რაც პრინციპში არაფერს არ ცვლის და ბეტზე ძალიან მშვიდად იღებს კოლს, რის შემდეგაც პიერ მაჯი ხდება ამ დარიგების გამარჯვებული. ძალიან დრამატულად განვითარდა მოვლენები. 90 big blind-ი 90 big blind-ი 19 big blind-ის წინააღმდეგ ნახოთ. ძალიან რთულ მდგომარეობაშია რიკარდო ნაცვლად იმისა, რომ მას ძალიან მარტივად და მშვიდად დაემთავრებინა ფინალური heads-up-ი, თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ რიკარდომ ყველა შოუდაუნზე წინ იყო და სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მოახერხა გაძლიერება პიერ მაჯიმ და იგი ახლა სრულიად დომინირებს მასზე ჩიპების რაოდენობით განსაკუთრებით. ალბათ თამაშსაც შეეტყობა ეს ცხადია. ნახოთ შეძლებს თუ არა ურთულეს ამოსანას გაართვას თავი რიკარდო მანტრო, რაც ნამდვილად არ იქნება მარტივი. შემდეგი დარიგება, სადაც ხედავთ ჩვენ მარტივად ყრის კარტს, პიერ მაჯი არ აპირებს რაიმე ზედმეტი კოლით გააკეთოს ან რაიმე მეტი შანსი მისცეს პიერ მაჯის იმისათვის რომ მან ხუთიან 3-იან 8-იან ბორდზე სიბეტს აკეთებს. ჩეკის რიკარდოს შემდეგ პიერი და ძალიან მშვიდად თავდება ეს გათამაშება. პიერ მაჯი კიდევ ამატებს თავის ჩიპებს 90,000. საკმაოდ მოსაწყენია ერთი შეხედვით ფინალური მაგიდის ფინალური heads-up-ი, თუმცა იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ hand for hand-ში ვართ, ჩვენ ყველა ხელს გთავაზობთ პირდაპირ ეთერში, ამიტომაც ყოველი bet fold-ზე გვიწევს თავიდან კარტის დარიგება, შესაბამისად აგდებს temps, actions და ალბათ ცოტა მოსაწყენი საყურებელი შეიძლება იყოს, მაგრამ დამერწმუნეთ ფინალური heads-up-ი, ეს არის ის მომენტი, როდესაც ყველა მოთამაშე ოცნებობს WSOPC ბეჭდისა თუ სამაჯურის მოპოვებისთვის იბრძოლოს უკანასკნელ მეტოქესთან, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც 293 მოთამაშე იყო დარეგისტრირებული და 291 მოთამაშე თქვენამდე გავარდა და დაგჭათ მხოლოდ ერთი მოთამაშე, რომელსაც უნდა მოუგოთ და გაიმარჯვოთ ამ ტურნირში. წარმატებები, რა თქმა უნდა, ორივე მოთამაშეს კიდევ ერთხელ.
ძალიან მცირე სტეკთან გვაქვს საქმე, უკვე 16 ბლაინდი, 93 ბლაინდის წინააღმდეგ ვნახოთ. და როგორც იქნა all-in call-ი, all-in fold-ი უკაცრავად ტექნიკური შეცდომა იყო რეჟისორების, რომელსაც all-in call-ი დაიწერა და მე მომიწია შეცდომაში შევეყვანეთ თქვენ. წუხარ 92 ბლაინდი 17-ის წინააღმდეგ, ერთი all-in-ი, რომელსაც შედეგი იყო ის, რომ მოწინააღმდეგემ კარტი დაყარა. პრინციპში რა შეგვიძლია ჩვენ თქვათ ფინალურ ჰედზაპზე შეგვიძლია ის ვთქვათ რომ მოწინააღმდეგეს გარდა იმისა რომ ძალიან უმართლებდა ასევე ძალიან ბევრი რამე შეიცვალა მართლაც ძალიან სწრაფად შეგვეცვალა ჩვენ ჩიპ ლიდერი ძალიან დრამატულად ცოტა მოძლიერებაში თუ შეიძლება ასე ითქვას შეძლო რიკარდომ 19 big blind-ი აქვს მას ნახოთ რიკარდო აკეთებს რეის, მოწინააღმდეგე close და შემდგომ ყრის 200,000 არის მისი დადებითი მოჩვენებელი ამ გათამაშებაში 88 big blind-ი 21 big blind-ის წინააღმდეგ და ნახოთ როგორ განვითარდება flop-ზე და turn-ზე სიტუაციები საინტერესოა ამ გათამაშებაში რა გადაწყვეტილებას მიიღებს ორივე მოთამაშე all-in call-ია ძალიან საინტერესოა all-in call-ია ტუზ 6 უკაცრავად 1,600,000 ჩიპის დაქოლვა მოუწია პიერ მაჯის ტუზ 5-იანი არის რიკარდოს ხელი და ნახოთ ტუზ ვალეტი არის პიერ მაჯის ხელი 3 აუტი 30%-იანი equity რიკარდოს რომ დაბრუნდეს თამაში სხვა შემთხვევაში ჩვენ გვეყოლება გამარჯვებული პიერ მაჯი ნახოთ ფლოპზე გაიხსნა ფლოპზე არაფერი საინტერესო 7-იან 2-იან 5-იანი რაც არაფერს არ ცვლის თერნზე ამოვიდა 6-იან ყვავი და 3 აუტი არა პლუს ამას რა თქმა უნდა უკაცრავად 8-იანების აუტი და რივერზე ჩვენ გვყავს გამარჯვებული პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა რივერზე არაფერი იცვლება ჩვენ გვყავს WSOPC Brussels-ის main event-ის გამარჯვებული პიერ მაჯი ბელგიელი მოთამაშე რომელმაც მართლაც დამსახურებულად გაიმარჯვა საკმაოდ დიდი გზა განვლო ამისათვის ეთამაშა ძალიან ბევრ მაღალკვალიფიციურ მოთამაშეს მათ შორის ქართულ მოთამაშეებსაც შეხვდა არაერთ მოთამაშესთან მოუწია დაპირისპირება ქართულ მოთამაშის შეეძლო მისი გამოგდება ტუზ 9-იანი ტუზ 8-იანის წინააღმდეგ ასე იყო თუ ისე იყო ყველას მინდა მიულოცო წარმატებული თამაში მიულოცო გამოცდილების შეძენა ცოცხალ თამაშებში აგრეთვე პიერ მაჯის ბუნებრივია გამარჯვება WSOPC Brussels-ის main event-ის ჩვენი ზღა დაგვრჩენია
დაგემშვიდობოთ და მომავალ შეხვედრამდე სხვა ტურნირების ტრანსლირებისას შევხვდებით ერთმანეთს. კარგად ბრძანდებოდეთ წარმატებები.